საპრეზიდენტო რომელ კანდიდატს იცნობ? არც ერთი არა, პროსტ დაპირებებს არავინ არ ასრულებს და რა აზრი აქვს? არც ერთი არ მაინტერესებს. თვითონ აირჩევენ და თვითონ იქნებიან ისევ. წინათ რო იყო არჩევნები, შეპირება ივანიშვილმა გააკეთა რამე, არაფერი. ეხლა ისევ ასეთი შეპირებები არჩევნების დროს გააკეთებენ რამეს და ვსიო, მერე ისევ ხალხი ასე იჯდება შიმშილი. მაშინ ვჭერ მარგველაშვილს. რატომ? მის საარჩევნო პროგრამას თუ ნაწილობრივ კი. აი რას გამო არჩევდით მაინც? ირება მისი მხრიდან დასაქმება? ნინო ბურჯანაძეს. რატომ? რა ვიცი, ასე მიმაჩნია, რომ ნორმალური ადამიანი. მის დაპირებებს თუ იცნობთ? რა ვიცი, გასარკვევია. დაპირებით არავისგან არა ვარ კმაყოფილი, მაგრამ შეიძლება უკეთესობა მოიტანოს. უფრო მარგველაშვილს მივცემდი მე ხმას. რატომ? აუ რა ვერ 9 წელიწადი ვერაფერი ვერ გააკეთეს და ამათ იმედი მაქვს. მე მე ბაქრაძე ხო ერთი კიდე. ხო, აი ბაქრაძე და მარგველაშვილი, ხო? მე ბაქრაძე, მე მიშა მივასწორებ და ეს. პოლიტიკას ნაკლებად ვეხებით, მაგრამ იმხელას ვხვდებით, რომ მაინც მე ოცნების მხარდამჭერი ვარ. სხვა კანდიდატებს თუ იცნობთ? სხვა კანდიდატებს ამას და დათელაშვილს, ამ სამს. იძლევიან შეპირებას და არც ერთი არ ამართლებს. თუ ვინმემ რამე გააკეთა კიდე სააკაშვილი, შედარებით. და გლეხისთვის და ინტელიგენციისთვის არავინ არ არის. არც ეს არ მივცემ ხმას, გადავხაზავ ჩემ ბილეთს. ყველას ვიცნობ, არც ერთი არ მაინტერესებს. ყველას ვიცნობ, მაგრამ ყველაზე უკეთესი არის ბაქრაძე. არც ერთი არ ვარგა. მარგველაშვილი და ის ივანიშვილი არის ერთმანეთის კუდი. გასახვედია ორივე. საქართველო იღუპება უკვე ივანიშვილის ხელში. ამას იხსნის ბაქრაძე. მე ხმას ვაძლევ ბაქრაძეს და ბაქრაძეს ვუჭერ. გასაგებია, რატომ უჭერთ მხარს? იმიტომ ვუჭერ, რომ გამორჩეულია ყველაზე. ყველაზე სამართლიანია და ყველაზე რომ დავდივართ აქ და გზა კარგია და ფეხი, ასე რომ დავდივართ, აი ხალხი არ დადიოდა. ეს იყო ღორების სავალი გზა. ახლა მანქანები დაქრით ყველგან. მინ გააკეთა? სააკაშვილმა გააკეთა, მერაბიშვილმა გააკეთა, ბაქრაძემ გააკეთა. რა გინდა ახლა მე? ვიცნობ ყველას რა. პროგრამა არც ერთი არ ვიცი. პასიურ არჩევნებს ოცნებას დავუჭირებ მხარი ეხლა. მე ბურჯანაძეს დავუჭერ მხარს. ყველაზე მოზომილი და განათლებულია. და დიპლომატია, დიპლომატიც არის და ეროვნული აქვს. შემორჩენილი კიდევ და ქონდა შესწავლები რაც დაუშვა იმას. შესწავლა ყველას ქონდა. არ გაიმეორებ. ღმერთის გარდა ყველას აქვს ცოცხალს შესწავლა. ბაქრაძეს არ ვასახელებ, იმიტომ რომ მაგესი არაფერი არ მჯერა. ის რუსეთისვე კაცია. ისა ოსინთისვე კაცი. რუსეთისვე კაცია ის. ბაქრაძე. რატომ ბატონო? რატომ ფიქრობთ ასე? 9 წელიწადი იმას ემსახურებოდა სატანას და რა წესიერი კაცია ბაქრაძე. ჯერ გადაწყვეტილი არა გვაქვს. ვის მისცემთ ხმას? ისე რომელ საპრეზიდენტო კანდიდატებს იცნობთ? სტალინი გვინდა, სტალინი. ვიცნობ მარგველაშვილს, ვიცნობ ნათელაშვილს, ბაქრაძეს თავის თავად. დაპირებები ხო იცი ბევრია, მაგრამ შესრულება გუშინ ვინც იყო ჩამოსული ვიცნობ, არის მარგველაშვილი ვიცნობ, არის კიდე ბურჯანაძე რო არის. თვალსაზრისით მაინც ყველას მონახაზი, ჩემი აზრი გამაჩნია მათთან და რა ვიცი, ვნახოთ. რომელ კანდიდატებს იცნობთ ქალბატონო? არ ვიცი, ჯერ ვერ გეტყვი, მანამდე დრო არის და მოვფიქრებ. ისე ყველა სასურველია, ყველა კარგია, ვინც ხალხისთვის ფიქრობს, ვინც ხალხისთვის შრომობს ჩვენთვის ყველა, იმას ავირჩევ ალბათ.